თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში კიდევ ერთი სპექტაკლი მარჯანიშვილის თეატრში დაიდგა. არგონავტები ასე ქვია დადგმას, რომელიც კომპანია კანდოკო დენსის და ლოსტ დოგის ერთობლივი პროექტია. კონცეფციის ავტორი და რეჟისორი ენდიუკი გახავთ. ნამუშევარი კი მსოფლიოში ლიდერ კანდოკოს დამახასიათებელი ღირებულებების მიხედვითაა შექმნილი. სპექტაკლში ისინი საუბრობენ იმაზე, თუ როგორ არღვევს ცეკვა შეზღუდული შესაძლებლობების საზღვრებს. Festival ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური მიმართულებაც აქვს და ის რომ ეს არიან შეშიმო პირები, პროფესიონალები და ის რომ ჩვენთან ერთად კიდე უბრალოდ ჩვენ მათთან ერთად ვადასტურებ და ვამტკიცებთ იმ აზრს რომ ადამიანის შესაძლებლობების საზღვარი ნამდვილად არ აქვს, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. სპექტაკლის მთავარი მესიჯი არის ის, რომ ყველა ადამიანი თანასწორია. იმედია ქართველმა მაყურებელმა ყველაფერი სწორად გაიგო, რადგან არაერთი უცხო ენა შეხედა: რუსული, უკრაინული, აზერბაიჯანული და სომხური. ვფიქრობ, სუბტიტრების გარეშეც შეიგრძნო მაყურებელმა სპექტაკლის მთავარი აზრი და სულისკვეთება. ძალიან გამიჭირდება იმის თქმა, რამდენად ძამძაფრია ემოციები ხა რა, ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა შემიძლია თქვა. ბევრი რამის თქმა შეიძლება უпростоრად რა, რაც ახლა გამიჭირდება ნამდვილად რა. ძალიან დიდ დაანსასიამოვნო იყო ახალი ადამიანების გაცნობა, მით უმეტეს შუშუმ პირებთან მუშაობა რა. ეს იყო, არ ვიცი, ძალიან დიდი გამოცდილება, დიდი პრაქტიკა რა, რაც ჩემთვის როგორც მოსეკავისთვის ჰაერივით საჭიროა რა. სპექტაკლი ბრიტანეთის საბჭოს მხარდაჭერით დაიდგა. ადგილობრივი მოცეკვავებისა და კანდოკოს დასის შესრულებით გამორჩეული ნამუშევრების მქონე კანდოკომ დრამატული ხელოვნებისა და ფიქრის აღმძვრელი ქორეოგრაფიის ნაზავი წარმოადგინა. ძალიან ემოციური იყო, ვფიქრობ, რომ ამ კუთხით მუშაობა ყოველთვის საინტერესოა. სწორედ ეს ინკლუზიური ხელოვნება, მე ვფიქრობ, რომ გაძლევს სულ სხვა მუხტს, ემოციას. მე ვგიჟდები ამ თეატრალურ ფესტივალზე, იმიტომ რომ პირველი წლიდან ვაშუქებ, დავდივარ, ვუყურებ ყველაფერს და აბსოლუტურად განსხვავებულ კონტექსტში აგვიქვამ თითოეულ სპექტაკლს, რომელსაც ამ ფესტივალზე ვნახულობთ. თბილისის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში მარჯანიშვილის თეატრი მომდევნო სპექტაკლს, თუნუქის დოლი, 27 სექტემბერს უმასპინძლებს.